ან თავიდან ვარჩი დავიწყეთ, რა თქმა უნდა, ყველაზე სუბუქი წონით. ან იყო მაგისტრი პერიოდის რომ სასწავლო წინგს აგროვებით ხოლმე და ათასებით ხოლმე ერთმანე ცელოფანში ან ეგეც სივრცეში და მაგითი ვაგიშობდი ალბათ 2-3 კილოზე მეტი არ იქნებოდა. ალბათ. შემდგომ უკვე დავიწყეთ, რომ ძიმე წონებზე გადავიდე და პირად ბიბლიოთეკა არ ვარ მიყო, გადავიდი დარბაზში. Ფეგოთი მიყვადა სიგიჟემო და ალბათ თავდასხმაში ვეთამაშობდი რა ალბათ ყველაზე მეტი ეს როგორ რაღაცა იცით და რაღაცა გინდა ყველაზე მეტად და და ვერაკეთებ რა ალბათ ყველაზე მეტად ეს მომენტი იყო თუმცა იყო ფაქტი რომ კარეთა დამაყევნე ხოლმე და მე მიტყავდი ფეგოთი შეიძლება იქ მილის გასულიყო რა ეს ახალ რაღაცა ვერ ვიცი ხო საქართველოს სპორტი არასოდეს რომელიც იყოს არ ადაპტირებული და სპორტის სამყარო დღეს ისეთ ადაპტაციას განიცადა რომ ალბათ ვიტყოდი რომ მაგალითი არის დღეს საქართველოსში ყველა სხვა სახელმწიფო უწყებებისთვის და სახელმწიფო დასაბუთებისთვის რომ მაქსიმალურად შეეცადნენ პროგრამები ჩა პროგრამები გააქტიურონ შეშემოტევები დასაბუთების ხრივ.